UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის გათამაშებას მხოლოდ 4 გუნდი შემორჩა. 4-ვე ამ გუნდს მადრიდის რეალს, ბარსელონას, მიუნხენის ბაიერნსა და ტურნის იუვენტუსს ჩემპიონთა ლიგაც და სუპერთასიც უკვე მოგებული აქვთ. ჩემპიონთა ლიგის მოქმედი გამარჯვებული სუპერთასის უკანასკნელად სულაც გასულ ზაფხულს დაეუფლა. მაშინ რეალმა კრიშტიანო რონალდოს დუბლის წყალობით ჩიდა ესპანურ დაპირისპირებაში სევილია დაამარცხა. Es un descalabro que no se vaya Di María económico, me dijeron no. შარშენდელი ტრიუმფი რეალისთვის, ევროპული ფეხბურთის ყველაზე ტიტულოვანი გუნდისთვის სუპერთასზე მხოლოდ მეორე გამარჯვება იყო. ამის მიზეზი კი ის გახლავთ, რომ 50-60-იან წლებში ევროპულ ფეხბურთში რეალის უპირობო დომინაციის ეპოქაში სუპერთასის გათამაშება ჯერ კიდევ არ არსებობდა და პირველი ტიტულიც რეალმა მხოლოდ 2002 წელს მოიპოვა. რეალი ბოლო 5 წელიწადში მეოთხედ არის ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალში და კარლო ანჩელოტის გუნდი 11 აგვისტოს თბილისში სათამაშოდ ყველაფერს გააკეთებს. Pero dejarle centrar en esa posición y con esa comodidad. ¡Ja, tiro Melarson! ¡Eto! ¡Eto! Supertasis მოგება 4-ჯერ მოახერხა ბარსელონამ. ბარსა ბოლო წლების ევროპული ფეხბურთის ტურნირების უცვლელი მონაწილეა. ბოლო 8 წლის განმავლობაში ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალში მე-7-ე დარის და სუპერთასზე მათი ორი უკანასკნელი ტრიუმფიც სწორედ ბარსელონას ამთავრობის მონაგარია. Marín ბარსა სუპერთასზე უკანასკნელი გამარჯვება 2011 წლის თარიღდება, როდესაც პეპ გვარდიოლას მიერ გაწვრთნილმა გუნდმა მესისა და ფაბრეგასის გოლებით პორტუ დაამარცხა. ბარსელონას მსგავსად ბოლო წლებში მოახერხა სუპერთასის მოგება ევროპული ფეხბურთის კიდევ ერთმა გიგანტმა, მიუნხენის ბაიერნმა. 2013 წელს უაღრესად დრამატულ ფინალში ბაიერნმა პენალტების სერიაში ჩელსი დაამარცხა. ამ თამაშს დამატებით ინტრიგას ისიც სცენდა, რომ ეს მატჩი ჟოზე მოურინიოსა და პეპ გვარდიოლას სამწვრთნელო დაპირისპირების კიდევ ერთი ეტაპი იყო. მოურინიოს და გვარდიოლას შესაბამისად ჩელსისა და ბაიერნის მთავარ მწვრთნელად იმ ზაფხულს დაინიშნენ და ახალი გუნდებით ერთმანეთის წინააღმდეგ თამაშიც მალევე მოუწიათ. კონკურენტებისგან განსხვავებით ტურნის იუვენტუსის ბოლო გამარჯვება სუპერთასზე 90-იანი წლებით თარიღდება. მაშინ მარჩელო ლიპის მიერ გაწვრთნილი გუნდი ფინალში ფრანგულ პარი სენ-ჟერმენს დაუპირისპირდა. ეს შერ კიდევ ის დრო იყო, როდესაც სუპერთასი ორი მატჩისგან შედგებოდა. Gran gol de Amoruso, el 6-1. Juventus-მა სუპერთასის ისტორიაში სარეკორდო დიდი ანგარიშით გამარჯვება მოიპოვა. მათ სახლშიც და გასტვაზეც იმარჯვეს 6-1 და 4-1. 12 წლიანი პაუზის შემდეგ Juventus-ი ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალშია და სუპერთასში მონაწილეობის არც თუ ურიგო შანსები აქვს. ნახევარფინალების პირველი მატჩები უკვე გამართა. ბარსელონამ ბაიერნის 3-0 დამარცხებით ფინალისკენ დიდი ნაბიჯი გადადგა, ხოლო რეალისა და იუვენტუსის დაპირისპირებაში კი ყველაფერი ჯერ კიდევ გასარკვევია. პირველ შეხვედრაში 2-1 გამარჯვება US-ს საპასუხო მატჩის წინ მხოლოდ მინიმალურ უპირატესობას აძლევს. მომავალ კვირას ჩემპიონთა ლიგის ფინალისტები გაირკვევიან და თბილისში გასამართი სუპერთასის პრეტენდენტთა წრე კიდევ უფრო დავიწროვდება. ესე ბრუნდებით სტუდიაში, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, საკმაოდ საინტერესო სიუჟეტი იყო, რომელიც მომზადა გიორგი უგულავამ, ძალიან ბევრის მომცველი. მე დავაანონსე უკვე, რომ გადაცემის მეორე ნაწილში ჩემთან სტუდიაში სტუმრად იქნება დავით მინაშვილი, ჩემი მეგობარი და ჟურნალისტი. ჩვენ სულ როდესაც გადიოდა პირველი გადაცემა სუპერთასის შესახებ, მე ვთქვი, რომ თითქმის ყველა გადაცემაში აუცილებლად იქ მიიღებენ მონაწილეობას ჩემი კოლეგები და ისაუბრებენ იმ მნიშვნელობის შესახებ, თუ რას ნიშნავს ქვეყნისთვის და ზოგადად ქართული ფეხბურთის განვითარებისთვის სუპერთასის ჩატარება თბილისში. თუმცა ამის შესახებაც ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, მინდა რომ ბოლოს ამი დავასრულოთ. იქამდე დათო დიდი მადლობა გადაცემაში. მადლობა თქვენ. მონაწილეობისათვის, ვიცი რომ მაგარი მობეზრებული გაქვს სტუდიაც, კამერაც და ტელევიზიაც, მაგრამ მაინც. და ძალიან საინტერესო ნახევარფინალები ჰქონდა, ჩვენ არ ჰქონდა სტუდიაში ეს ეთერში საუბრის საშუალება ამ თემაზე და მინდა პირდაპირ საქმეზე გადავიდე და კითხო რა შეიძლება დაგჩა. მოდი მოყვეთ ესე ქრონოლოგიურად და დავიწყოთ იუვენტუსი რეალით. ხო, შეთავაზებები, რა თქმა უნდა, პირველში მოგესალმებით ამ გადაცემაში პირველად ვარ, დიდი მადლობა ლაშა და ფიქრობ აი ეს გადაცემა რომ არსებობს უკვე ძალიან კარგია, იმიტომ რომ რატომ არსებობს, ისიც ყველამ ძალიან კარგად იცის და ყველა ველოდებით უკვე რამდენი წელია, მე-3 წელია უკვე 2000
თორმეტის ზუსტად მახსოვს ის დღეს, როდესაც გადაწყდა სუპერთასის ჩატარება ფინალის წინადღეს ევროპის ჩემპიონატის და მაშინაც მახსოვს ზვიაცი ჩინავას სატელეფონო ზაირო ხო მივახციეთ. აი ეს იყო მართლა ძალიან მაგარი და ძალიან ბევრი არიჯერებდა, უბრალოდ არიჯერებდა, არა მარტო საქართველოში, იქაც სხვადასხვა ფედერაციები არიჯერებდნენ, რომ თბილისმა როგორ მიაღწია ამას და საქართველომ როგორ მიაღწია. ყველაფერი მიღწევადია, თუ ყველაფერი კარგად გაკეთდება, რა თქმა უნდა. ეს ისეთი მცირე შესავალი, რაც შეეხება ნახევარ ფინალებს, ლაშა. იცი რა, ველოდი მეთქი აი ესეთ განვითარებას ვერ ვიტყვი, თუმცა პირველი თამაში მაინც ლოგიკური იყო ჩემის აზრით, იმით რომ შეძლო მასპინძელმა გამარჯვება, რაღაცა განსაკუთრებული ძალების დაძაბვით, ალბათ იქ რაღაცა ისეთი შტაბეშტლება მქონდა მე პირველ ტაიმში, რომ რეალი უკეთესად გამოიყურებოდა და უფრო გამოცდილი იყო, უფრო მეტად შეძლებდა, მაგრამ მეორე ტაიმში დაგმაყოფილდა აი ერთი გატანილი გოლით მეტოქის ნახევარზე და ამის გამო დაისაჯა ჩემის აზრით. და ეს ის წყვილია, სადაც ჯერ არაფერი არ არის გარკვეული, თუმცა რადგან მოიგო იუვენტუსმა ამ შემთხვევაში 50-50-ზე მაინც დავტოვოთ ზალაში, რომ ვინ გავა შემდგომ ეტაპზე. იუვენტუსი ძალიან გამოცდილი გუნდია, ძალიან კარგად შეუძლია დაცვა. ყავს არ ჩემთვის, არც კიდევ ვიმეორებ, კი დღეს ყველა ნოიერზე ლაპარაკობს, მაგრამ ბუფონი არის და უალტერნატივო ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე დღესდღეობით ამ საუკუნეში ამაზე მაგარი ალბათ ჯერ არავინ არ ყოფილა, მთელი კარიერა რო განვიხილოთ და მას შეუძლია არც გუნდი განაწყოს ყველაფრისთვის მოსაგებად და ამიტომ ის რომ სანტიაგო ბერნაბეუზია ეს იმას არნიშნავს რომ რეალს აქ უკვე რაღაც უპირატესობა აქვს. იქნება ისევ ისე ჩვეულებრივად დაიწყება, უბრალოდ თამაშის ხასიათი იქნება განსხვავებული ჩემი აზრით. აი ხა ბუფონი აქვს, მე აუცილებლად იქ ჩვენ გავიხსენებთ ხამესის მომენტსაც და იქ მე მინდა აუცილებლად კითხო რამოსის, მე ვთვლი რომ ძალიან სუსტი თამაში იყო, აბსოლუტურად არ მოხო. მე არ მახსოვს. ყველაზე სუსტი ალბათ ბოლო წლებში. მაგრამ მინდა ჯერ აი პოზიტივზე ვისაუბრო და ბუფონთან დაკავშირებით, ეს თქვენც აღნიშნეთ რეპორტაჟის დროს, თუ არ შევი რამხელა ემოციაო 11 მეტრე, ანუ ყველაფერი ნანახი აქვს, ყველაფერი მოგებული აქვს, ხო? მაინც ეხა თამაშობს და მაინც ევროპის ჩემპიონია, რა ქმა უნდა მოგებული. ხო, რამხელა ემოცია აქვს ამ ადამიანს და ეს არ არის ახალგაზრდა ბიჭი. ხო, ახალგაზრდა ბიჭი ნახეთ, მეორე ნახევარფინალში ანალოგიური ამპლუის. აი, რამდენად მნიშვნელოვანია ამ მსგავსი ფიგურის ყოფნა და რამდენად ითამაშებს თუ არა ეს თქვა გადამწყვეტ როლს ამ წყვილში. იცი რა, ითამაშებს თუ არა ძნელი სათქმელია, მაგრამ როცა ესეთი ფიგურა არსებობს, ჯერ ერთი ეს ადამიანი კიდევ მეორე ფეხა გამორჩა, არასდროს არ ყოფილიყო რაღაც იტალიის ნაკრების გულშემატკივართა რიგებში და ასე შემდეგ, მაგრამ აი ეს ადამიანი აი რაღაცა გამორჩეული იმით, თუნდაც თავისი მიდგომით, საქმისადმი და ის რომ სერია ბეში გაყვა გუნდს, ის რომ რაღაცა ყველაფერი გააკეთა იმისათვის, ეს არ არის თან ტურიში დაბადებული, ტურიში გაზრდილი და იუვენტუსის აღზრდილი, შემდეგ ჩვეულებრივად საკმაოდ სოლიდურ თანხად არის კლუბში მოსული, მაგრამ აქ იპოვა თავისი თავი და იქ გახდა, თუმცა პარმადანა ძალიან კარგად იცნობდა უკვე ყველა ამ ადამიანს, მაგრამ ძალიან ბევრმა მწვრთნელმა და სხვა შორის ლიპიმაც აღიარა თავის დროზე, რომ მისი გუნდის ლიდერი არის ბუფონი და არა იქ სხვა ამპლუის ფეხბურთელები, რომელსაც გოლი გააქვს ან გოლს ქმნიან და აი ეს არის ძალიან ბევრი. მე მახსოვს ერთი თამაში, როდესაც ბუფონი ტრავმირებული იყო და ის იტალიაში ცოტა უცნაური სტადიონები იქ დაბლა რაღაც ადგილებისაც დგანან ხოლმე ადამიანები იქ ფეხბურთელები თუ რაღაცა, იქ იდგა და მისი ხმა არ იყო სავსე სტადიონი, მისი ხმა ისმოდა, ესმოდა ყველას, მათ შორის რეპორტაჟის დროსაც და ერთით ნოლით ერთი შემდეგ ჩავიდა და აი მისმა რაღაცა განწყობამ შეძახილმა თამაში შემოატრიალა და 2-1 მორჩა ის თამაში ძალიან კარგად მახსოვს და აი ყოველთვის ვიძახი რომ აი ესეთი ლიდერები და ესეთი დიდი ფიგურები გუნდისთვის არის უნიშნელოვანესი. კი ბატონო, იუვენტუსმა მოიგო საკუთარ მოედანზე ეს თამაში, რა თქმა უნდა ალბათ მათი სურვილი იქნებოდა რომ ის ერთი გოლიც არ გაეშვა და 2-0 უკვე სოლიდური უპირატესობაა, მაინც ასე შანსი იყო რომ კიდე მეტი გაეშვა. კი, რა თქმა უნდა, თუმცა მათაც ჰქონდათ ხო ბოლოს შანსი გატანის. მაგრამ მოდი ხა ესე ვთქვათ რომ კი ბატონო, ამავდროულად რეალსაც აქვს უპირატესობა. სტუმრად გატანილი გოლის ფაქტორი და საკუთარ სტადიონზე მოახლოებული მატჩი. აქ ეხლა ჩემისაც რა იქნება, უბრალოდ ძალიან ბევრი იძახდა რომ
აი ტორინული მატჩი იქნებოდა, რომ მაქსიმალურად ეცდებოდნენ გოლის არ გაშვებას და იყო კიდეც ესე. იგივე მოხდება ახლაც. რეალი მე არ მგონია, დაველოთ ოთხშაბათი არც ისე შორს არის, რომ დაიწყება საჯის სასტოს მისცემს და წავა ყველა წინ. არ წავა რეალი ესე წინ. მაინც ექნება იმის მომენტი და ძალიან კარგად ნახა რა გააკეთა იგივე ტევესმა, რა შეუძლია იგივე მორატას, რომელიც არც რატო არ შეინარჩუნეს, ესეც გაუგებარია ჩემთვის. ამ ფეხბურთელებს იგივე ვიდალს, რომელსაც შეუძლია ძალიან კარგად სწრაფად გადავიდნენ კიდე ბევრ ფეხბურთელს კონჩეტევაზე. ასე რომ რეალი ესე თავ ქუდმოგლეჯილი არ წავა. შენ აღნიშნე რამოსი. აი რამოსის პოზიცია ხო ამდენი შეცდომა ერთ ფეხბურთელს ამ ამპლუის ფეხბურთელს დაეშვას. ხა ყველა იმაშება ხოლმე, რაღაცა ისე მეუბნება ხოლმე, მაგრამ ამ გუნჩი ერთ-ერთი თუ არა ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა არის მოდრიჩი და კიდე ერთხელ გამოჩნდა. იმიტომ ვიძახი მოდრიჩი, რომ მოდრიჩი ცალკე კროსი აღებულ შეიძლება რაღაცა არ ჩანს, მაგრამ ეს ორი ერთად იმდენად კარგად ავსებდა ერთმანეთს სეზონის დასაწყისში, როცა რეალი მართლა ყველაზე კარგ ფეხბურთს თამაშობდა, რომ აი ამაზე იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ხა რატო არენდო იგივე ილარამენდი იყო იქ, ლუკას სილვა ყავს ბრაზილიელი იქ, ყავს ფეხბურთელები, შეიძლება ამ პოზიციას დააყენოს და გამოვიდა რა გარის კანჩელოტი, დაასუსტა, დაცვა და ვერაფერი ვერ შემატა ნახევარდაცვას. აი ეს ორი ვარიანტი იყო და ეხლა რა გადაწყვეტილებას მიიღებს, ამაზეც ბევრი რამ იქნება დამოკიდებული, მაგრამ არ ამგონია იგივე გამოიმეოროს. კაი, მოდი გადავიდეთ ეხლა მეორე წყვილზე, იმიტომ რომ ჯერ გვაქვს და აუცილებლად უნდა ვისაუბრო ევროპის ლიგაზე. მეორე წყვილი, მე ვთვლი რომ იყო ძალიან მაგარი თამაში, უბრალოდ მეძინებოდა იმ დღეს, თორე გადავახვედი და თავიდან უყურებდი, ისეთი მაგარი თამაში იყო, ხო მართლა. რა შტაბეშილება დაგჭა, ანუ 77 წუთი ბაიერნმა გაუძლო. მე 77 წუთი იყო, აი დაჭიმული იყო ზამბარარო იჭიმება და ერთ მომენტში უნდა რაღაცა გაწყვეტილიყო და ეს რომელი წუთი იქნებოდა, აი ეს იყო 77 წუთი. თუმცა მანამდე შეიძლებაოდა ეს მოხდარიყო, ხა 0-3 შემდეგ საუკეთესო მოთამაშე დაღიარეს მეკარე. ესეც, მაგრამ იმ მეკარემ დაიმსახურა. ის პირველ ტაიმში იგივე აღებული ბურთებით და კიდე ბევრი ძალიან სხვა იგივე მომენტით და აკაც ხა ბაიერნი არის ძალიან ცუდი მომენტი მოხდა ის, რომ ხა ვის უნდა დააბრალონ, ხო ხა ტრამვაც რაღაცა შემადგენელი ნაწილია მთელი სეზონის და უბრალოდ იმ მომენტში დაემთხვა, როდესაც ყავს ამდენი ტრამვირებული ფეხბურთელი და სუდ მომენტში მივიდა, მაგრამ ნუ დაუკარგავთ ბარსელონას, იმიტომ რომ ბარსელონამაც კი არა, მაგას ვისაუბრეთ. ითამაშა, ის ფეხბურთი ითამაშა ძალიან ყურადღებით დაცვაში, იგივე რეალისგან განსხვავებით, ძალიან ყურადღებით დაცვაში და შემდეგ უკვე წინ და ყავს მესი. ხო, ამაზე ოდნა მოგვიანებით, მე ისე ბაიერნზე მინდა კითხო. ბაიერნმა ერთი, მე არავითარ შემთხვევაში არ შევადარებ ახლა პორტოს და ბარსელონას, რა თქმა უნდა, რაც არ უნდა ვინმე ამტკიცოს, ნუ წარმოუდგენელი ამის შედარება არც ვაპირებ, მაგრამ მე აუცილებლად მინდა კითხო, ძალიან მესმის რომ ტრავმირებულების მთელი ერთი შემადგენლობა ყავს ტრავმირებული ფეხბურთელების და ეს არ არიან მეორე ხარისხოვანი ფეხბურთელები. მარტო ის ორი ადამიანი, რობენი რიბერი, ბატონო, ხო. როგორ ფიქრობ, ეს აი თქვათ ამ შემთხვევაში ითამაშებდა თუ არა მათი ყოფნა? დღეს მე ვთვლი რომ მაგრამ ბაიერნზეც იგივე შტაბეშილება მრჩება ხოლმე, რომ არის პრაქტიკულად შეუჩერებელი, ძალიან ძლიერი გუნდი. კი, როცა ეს ყველა ფეხბურთელი და რაღაცა მომენტში, არ ვიცი, მე მომეჩვენა გვარდიოლა დაიკარგა რაღაცა ამ ტაქტიკების ძიებაში. ჩემპიონატის თამაში ხავი მარტინესი დააყენა ცენტრალურ მცველად და რაღაცას ეძებდა. იქ მე რაღაცეების შეცვალა. თამაში დაიწყო თუ არა ტაქტიკა გადააწყო? აბსოლუტურად რაღაცა შეცვალა დაცვაში. იქ სხვადასხვა ვარიანტებიც ჩადა თავიდან და აი ეს ამდენ ძიებაში ბოლო-ბოლო რაღაცა ვეღარ რა. აღარ ეყო ის რესურსი გვარდიოლასაც, ჩემი შტაბეჭდება ეს არის რა. ამ შემთხვევაში და ტრამირებული ფეხბურთელი კიდევ მე ტრამვებს არის შემადგენელი ნაწილი, ალბათ იმ მომზადებიდან დაწყებული ყველაფერი და ხა მარტო უიღბლობას დააბრალო ესეც არ არის და ბაიერნი ბოლო თამაშები რო ავიღოთ ხო იგი ხა პორტუ საზომი არ არის, არ იყო საზომი შახტარი. ყველაზე მეტი გოლი აქვს ბაიერნს გატანილი. პორტუ საზომი ერთი მომენტი ის არის რომ უბრალოდ ორბურთიანი უპირატესობა ჰქონდა, ორბურთიანი უპირატესობა, მაგრამ დაიწყო და გააგრძელა ბაიერნმა ისე როგორც საჭირო იყო და იქ გასაგები იყო, მაგრამ აქ ძალიან ეჭვმეპარება რომ იგივე განმეორდეს. აი რასელი საპასუხო მატჩისგან უბრალოდ მაინტერესებს, აი რახან ამ თემაზე და რო გარისკავს ბაიერნი. ანუ გარისკავს ბაიერნი და ითამაშებს და მე უკვე რა მოხდება რთული საქმე. ხო, მაგრამ ბაიერნის რო არ არის ის გუნდი რო თქვა შენ თავად აღნიშნე რომ რეალი ესე თავკუდმოგლიჯილი არ გაიქცევა წინა ბაიერნი, მით უმეტეს არ გარისკავს. ბაიერნი უნდა გაიქცეს.
იქ რეალს ერთი გოლია გასატანი და ამას 4 3 მინიმუმ. ხომ არ დღეს აქვს ამის რესურსი რომ გაიქცეს? იცი რა არის, იგივე პორტუსტანაც ბევრი იძახდა, მაგრამ იმ ფეხბურთელებმა ვინც იყვნენ რაღაც საკუთარ თავზეც აჯობეს. როთ წარმოუდგენელია გიოცეს აი ესეთი რეგრესი რა ჭირს ამ ადამიანს. გაუგებარი, იმიტომ რომ ხა რა გააკეთა გვარდიოლა არ გამოერჩეოდა რომ ცვლილება გააკეთო ცვლილებისათვის, უბრალოდ რომ ჩაიწეროს ოქში. გამო ფეხბურთელი არ ყავდა, ვინ უნდა გამოიყვა. ერთადერთი გიოცე იყო სახელი და გვარი, რომლის გამოყვანა შეიძლება დანტეს და იქ ვაიზერს და აი ესეთ ფეხბურთელებს იქ ვერაფერს ვერ შეცვლენ და არც გააკეთა ამისის, ხო? როდე და ასე შემდეგ და უბრალოდ აი ეს ფეხბურთელი ყავს ერთი და თუ ვინმე გამოჯამთელდა კიდე წავა წინ, მაგრამ წახვიდე ბარსელონასთან წინ და უკან მე არც ბოატენგი რა განწყობაზე იყო. არ ვიდა მაგას თავის გაჭირვება იყო. არა, უბრალოდ რატო ვიძახი რომ ხა არ არსებობს ადამიანს რაღაცა ფსიქოლოგიური მომენტი არ ისიც ადამიანია, ხო? არ კონდეს ამის მერე, ამ მომენტის მერე არ კონდეთ იგივე მესის რაღაცა შიში, მოდი პირდაპირ. მოდი ესე ვთქვა რა, მარტო მესი შიში არა, მე ვფიქრობ რომ ნეიმარი, სუარესი, მესი, აი ამ არა, სასწაული ხო, ნუ წარმო საერთოდ ეს რაღაცა ტრიო ჩამოყალიბდა, აი ეს სამი ფეხბურთელის იგივე ამ მათი მონაწილეობით ნებისმიერ ჯერ სისტრაფეებზე ხო საერთოდ ზედმეტია საუბარი. ანუ იმ ადამიანის თელი ყველაზე დიდი პრობლემა ზეგი. ძალიან ყველაზე საინტერესოა. ნეიმ სუარესი არ ჩერდება. სუდარბის დარბის ლაპარაკობს და იკვირება. ხო, სადარი მარჯვნივ მარცხნივ შუაში ნეიმარი იქ თუ ბურთი მიიღო და მithumetes თუ დრო და სივრცე მისცეს, იქ სასწაულს ჩაატარებს და ადგილზე მე მithumetes. აქ უკვე რჩება მესი, რომელიც რაღაცა ისე შეტაბეჭდება, რჩებოდა რომ კულისებიდან უყურებდა და თავის რიგს ელოდებოდა, როდის უნდა გამოსულიყო, ოღონდ გამოსულიყო რაღაცა ბისზე ალბათ რა, ნუ სასწაული უნდა გაეკეთებინა და გააკეთა. თუმცა ნოიერის შეცდომამ ძალიან სუდათი თამაში. ის გოლი იყო ახლო კუთხეში გაშვებული და ნებისმიერ შემთხვევაში ის არის ნოიერის ინდისზე პირველი გოლი. ხო, თუმცა ის რო ვთქვათ ბაიერნ ბარსელონა მიგვიე პირველ ტაიმში ძალიან სერიოზული თამაში აჩვენა. არა, თამაში ცუდი არ იყო, 0-0 იყო, მაგრამ ისეთი 0-0 იყო, როდესაც აი ხა მე უყურებდი ხო ჩვეულებრივად თამაშს და ხანდახან კარგია ყურება, მარტო წაყვანა არ არის კარგი. და ისე გავიდა დრო რო 77 წუთია უკვე რაღაცაი გოლი რო გოლის მომენტში რო დაიწერება, მე გაცილებით ადრე მეკონდა უფრო. კი. კარგი, მოდი მაინც ეს მაინტერესებს ხა ძალიან რთულია და პრაქტიკულად არასოდეს არ საუბრობთ ხოლმე მithumetes ნახევარფინალებში ამ თემაზე. მაგრამ ვის უფრო ნუ ბარსელონა ბაიერნში მე ვფიქრობ რომ გადაწყვეტილი ამბავია მაინც რაც არ უნდა გამოჯამრთელდეს მთელი მეუღლე კლუბი. აცი გვაწვიანია. აცი გვიანია. ხო, ნუ ძალიან რთულია. აი იქით ბაიერნმა ძალიან დააჩქარა სეზონი. აი ეს რაღაცა ტემპით გაიარა, ეხა დაკარგა თასიც და კარგავს ლიგასაც და ეს წარმატებად ამას წარმატებად გვარდიოლას არ შეუტყვია და რაც შეეხება აქ მე ფავორიტებად და თავიდან მე რაღაცა მომენტში ძალიან მინდოდა რომ არ ყოფილიყო კლასიკო ნახევარფინალში. აჰა. რადგანაც ფინალი ჯობია. ორ რაუნდიანი კიდე იქ დაიდე ფინალი გაიხსნება და უფრო სხვანა ერთ თამაში ხა ჩემი სურვილია ეს და ხა ყოველას თავის გემოვნება აქვს. რეალი ბარსელონა. მე მგონია რეალი ბარსელონა ფინალი იქნება ძალიან კარგი. მეც ესე მგონია რაცა უნდა გაბრაზდნენ იუვენტუსის გულშემატკივრები. არ გაბრაზებაზე არ არის აქ უბრალოდ ჩეულებრივად. კი ბატონო, მოდი გადავიდეთ ეხა ევროპის ლიგაზე, გუშინ იყო ძალიან ბევრს ეგონა რომ ნაპოლი ეს ერთი ამოსუნთქვით მოუგებდა. ერთი ამოსუნთქვით ითამაშა, მაგრამ ვერ ითამაშა, ხო და უამრავი მომენტი შექმნა, თუმცა მე მაინც ვთვლი რომ იქ იყო თამაშგარემ მდგომარეობა და იყო აშკარა თამაშგარემ და ძალიან ნუ მე ახლა არ მინდა დნიპროზე ვისაუბრო, იმიტომ რომ კანკავა თამაშობს, მაგრამ სამწუხარო იქნება, თქვათ ნაპოლის გამოვარდნა აი ამ თამაშგარედან. მე არ ვიცი საერთოდ როგორ გაუშვეს ის მომენტი და რასაკეთებდა შენი მეგობარი, რომელიც ასე გიყვარს ის ხაზის მსაჯები რო არიან ის. არა, იმას უნდა დაენახა ნებისმიერ შემთხვევაში და უბრალოდ აქ კანკავას ფაქტორია, ხო? ხა ყველა პატივს სცემთ და კარგი იქნება. ხა როდესაც ხა სუპერთასია და რაღაცა 200 ქვეყანა უყურებს ამ იმას და უცებ ქართვის თბილისში, ქართველი თუ გახსოვს პრაღაში ჩეხის გამოჩენაზე იყო და ჩეხის გამოჩენაზე იქ ძალიან ცოტა ხალხი იყო, მაგრამ ჩეხსელოდა თითქოს ისეთ შტაბეჭდება რჩებოდა მთელი სტადიონი და კარგი იქნება კანკავა, მაგრამ ის ერთი იყო ზუსტი დარტყმაც, ის ერთი იყო შეტევაც, მე ვნახე გუშინ თამაში და ხა დნიპრომ შტაბეშტილება ვერ დატოვა პირდაპირ თქვათ, მაგრამ
აი ფეგმუთია რა. მოდი ესე გულწრფელად თქვა დნიპრო შტაბეშტილება, ჩემზე ყოველ შემთხვევაში შტაბეშტილება არც ერთ თამაში არ მოუხდენია, სიმართლე რომ გითხრა. უბრალოდ ეხლა ჯერ ყველაფერს თავი დავანებოთ, თუ არ ვსებთ 15 კუთხური მოაწოდა ნაპოლემ და ერთი მოაწოდა მხოლოდ აბსოლუტურად გეთახმები, ერთი მომენტი ჰქონდათ და აი ეს თამაშგარი მე ჩემს წარმოუდგენელია საერთოდ როგორ გამოეპარათ მსაჯებს ეს ეპიზოდი. ეს ბენიტესია ნაპოლის მწვრთნელი, რომელმაც ერთ-ერთი არის ალბათ საუკეთესო მწვრთნელებში, ვინც იცის სათასო პაიქრობები და აი მიუხედავად კანკავას უდიდესი პატივისცემისა და მთელი უკრაინის ალბათ აქ ფავორიტად მაინც ნაპოლი რჩება. კი, მით უმეტეს თქვა თქვენ თუ აბსოლუტურად მთელი რო ავიღოთ გათამაშება ნაპოლი სუ კარგ შტაბეშტილებას ტოვებდა და ნაპოლის აქ რაღაცა იტალიური გუნდია, ხო? მაგრამ არც იტალიური არის, ეს არის აი ნეაპოლური გუნდია რა, ცალკე რაღაცა განსხვავება არის ამ ნაპოლიზე და თავისი ისტორიით, თავისი იმით ნაპოლის ხილვა თბილისში ცუდი არა, პირიქით ძალიან კაი იქნება. კარგი, მოდი სევილია ფიორენტინას გასული. ხო, სევილია ჩამოყალიბდა ჩვეულებრივად გუნდი, რომელიც თასზე აღწევს მუდმივა წარმატებას და ხა 3-0 ეს ფიორენტინა იგივე სერიაში ნახე ბოლო თამაშით ფიორენტინას არ ტოვებს იმ შტაბეშტილებას რომ ეს ხო 3-0 შეუძლია. არა, სევილიაში კარა ფავორიტი. ოღონ ფინალი მეორე უკვე ძალიან ძნელი იქნება, იმიტომ რომ სევილია არის აი ტიპიური სათასო გუნდი. აქეთ სევილია ძალიან კარგი მწვრთნელით, ასევე ემერიც ძალიან კარგად ერკვევა ამ ყველაფერში და აი ეს ბენიტესის ფაქტორი, რომელმაც იცის აი მით უმეტეს აი ესე დონეზე როგორ მოამზადოს გუნდი. რაც ყველაზე კარგი არის უეფამ, რაც გააკეთა და ევროპის ლიგას დამატებითი ინტრიგა დაუმატა, ის რომ გამარჯვებული შემდეგ წელს ლიგაზე თამაშობს. არც ნაპოლის არა, ნაპოლი ვერ გავა, სევილიას აქ შანსი ჯერ კიდევ, მაგრამ ის რომ ჯგუფში მოხდება პირდაპირ, ეს არის ძალიან ძალიან მაგარი და დამატებით ეხლა ყველა გუნდი იბრძოლებს იმისთვის, რომ ძალიან დიდი სტიმულია. ხო, სტიმულია, რა თქმა უნდა. მე სიმართლე გითხრა, ძალიან გამიკვირდა მართლა ფიორენტინას ესე თამაში, ხა 3-0 პარალელურ რეჟიმში ვადევნებდი თვალს ორივე შეხვედრას და ნუ პრინციპში ორივე მაინც მოულოდნელი, ეხლა ნუ ნაპოლის ხო ორივე მოულოდნელი შედეგი. კაი, დათო, მე ჩვენ არის დავალოდებით მოვლენებს, ძალიან საინტერესო შუა კვირაგველის მომდევნო. მოდი ახლა მე მინდა აუცილებლად ვისაუბროთ სუპერთასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამ გუნდებიდან ორი ჩვენთან ჩამოვა აუცილებლად. შენ ხარ კომენტატორი, ჟურნალისტი და მთელი შენი ცხოვრება ხარ ამ მიმართულებით სატელევიზიო თვალსაზრისით. როგორც შენი ერთი რიგითი გულშემატკივრისთვის, ჟურნალისტისთვის და მოქალაქის შეულებრივად რამდენად მნიშვნელოვანია შენთვის ეს ყველაფერი? ну რო გადავდო თქვა პროფესია გვერდზე. ხო, პროფესია ყველაზე ნაკლებად არის აქ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეხა ისე ცუდად ნუ გამიგებს, მაგრამ სუპერთასიც მაქვს რანახი და ჩემპიონთა ლიგაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ის რო შენ ქვეყანაში ტარდება ეს, არ ვიცი, რაღაცა მომენტი მე არ ვიჯერებდი პირდაპირ ვიძახი, როდესაც იყო საუბარი რომ ჩვენ გვაქვს სუპერთაზე შეტანილი განაცხადი და ჩვენ გსურს უმას მისდოთ სუპერთაზე. მე იმ პერიოდში არც განიხილებოდა რომ მონაკო შეიძლება ალტერნატივა გაჩენოდა, მაგრამ ინფანტინოს მოსვლის შემდეგ არა, ნუ პლატინის გუნდის მაშინ ესე ვიტყვი, იგივე ინფანტინო აქ ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა, მისი იდეა ეს ყველაფერი, რომ ეს ყველაფერი ცოტა სხვაგვარად გახდეს მონაკოში ინტერესი არის. არა, იმიტომ რომ იქ ცოტა სხვა გარემო ალბათ მონაკო და ის დათო მიუხედავად იმისა რომ იყო აი სეზონი, ანუ ის პერიოდი, როდესაც ტარდებოდა სუპერთასი, ძალიან ბევრი ხალხი იყო მონაკოში და ხო, ნიცაში და იქვე ძალიან ბევრ საკურორტო ადგილზე, ხო? მაგრამ აი ამ გადაწყვეტილებამ, ხო, რაღაცა შეცვალა ძალიან ბევრი რაღაცა იგივე ჩვენერი ქვეყნებისთვის, ხო? ყველგან არის ხა, იგივე პრაღა იყო პირველი აი ეს მაგალითი. პრაღაში ჩატარდა პატარა სტადიონზე, პრაღას გაცილებით დიდი სტადიონი აქვს, ვიდრე სლავია სტადიონი ეს ედენ პარკი, სადაც თუ ედენ არენა ქვია, ხო? სადაც ჩატარდა ის თამაში და ინტერესი აი ესეთი ქალაქებისგან, ნუ პრაღაშიც ხა ტურისტული ქალაქია და მთელი სოფლიო იქ იყო, მაგრამ სტადიონი არ გაივსო თუ გახსოვს. იგივე იყო კარდიფშით, ანის ბეილი დაემთხვა, რეალი ჩავიდა თავისი ბეილით და ეხლა კარდიფს ვარსკვლავის ნახვა არ უკვირს, იმიტომ პრემიერ ლიგის გუნდები ჩადიან ყოველ კვირაში, კვირა გამოტოვები და არანაირი პრობლემა არა, მაგრამ აი უკვე აღმოსავლეთ ევროპაში ეს არის უმნიშვნელოვანესი. თუმცა აუცილებლად მინდა თქვა, რომ
პრაღასგან განსხვავებით, თქვათ, კარდიფში გაცილებით უფრო მეტი აჟიოტაჟი იყო სუპერთასის მიმართ ვიდრე პრაღაში. საფეხბურთო ქვეყანაა მეტად და საფეხბურთო ატმოსფეროა და ჩვენთან მე მინდა ეხა იგივე, როდესაც ვლაპარაკობდით და წინასტუმართან თქვენ ლაპარაკობდით ამ ტროფიტურზე, ხო? ეს არის აი არც ჩემთვის როგორც გულშემატკივრისთვის, ხო? მთელი ბავშვობა ამაზე ვოცნებობდი, რომ ის თასი მენახა, რაღაც თითით შევხებოდი, რაღაცა სურათი გადამეღო ამასთან. ნუ გაუკვირდება მაყურებელს და შემდეგ უკვე გულშემატკივარს და ნუ იტყვის, რომ მე იქ რიგში არჩევ. რიგი არის მადრიდშიც, მიუნხენშიც, რა ვიცი, ლონდონშიც, ამ თასებთან სურათი გადამეღებაზე და არავინ არ თაკილობს და აქ იქნება ძალიან ბევრი ხალხი და ეს ნუ დააბრალებენ ვიღაცას ისევ როგორც ჩვევია ყოველას, რომ აუ მე იქ მარტო ჩვენთან ხდება ამდენი ხალხია და რიგია და ასია და ეს ყველგან არის, იმიტომ რომ ეს აი რაღაცა გულშემატკივრისთვის რაღაცა საოცნებო ნივთი, ხო, რომელსაც არავინ არ შეახებინებს ხელს, ეხავე მინდა უთხრა, იმიტომ რომ არ შეიძლება ეს. ხო, მაგრამ ფოტოგრაფია პრობლემაა. არა, ერთხელ მოვკიდე ხელი და სერიოზული პრობლემა იყო, ოღონ ის სხვა თასი იყო. ჩეულებრი ევროპის ჩემპიონატის თასი იყო, არ უნდა გადახვიდე იქ წესით, მაგრამ როდესაც ვერ ხედავ ადამიანს, იქ მიდიხარ, ჩეულებრი ადამიანური ფაქტორია და არ შეიძლება. ნამდვილად გადარჩენილ ხარ. ნამდვილად არ შეიძლება, მსგავსი რაღაცეები, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეს არის უნდა ის ეხა ძალიან გამიხარდა იგივე, რადგან საუბრობთ, რომ ფოთიდან იწყება ეს ყველაფერი. იქ კან გამოვლის ქალაქებს, ხო, ეს ბავშვები ხო შეხედავენ, ეს ბავშვები სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ არ უყურებენ საქართველოს ჩემპიონს და უყურებენ ჩემპიონთა ლიგას, ევროპის ლიგას. მაგასაც გაკლებათ უყურებენ და სუპერთას, არა, ბევრი უყურებს მაინც. არიან ეს ადამიანები, ეს ადამიანები აი ამას შეიძლება მე ნუ რა კარგია ნახე ეს ყველაფერი და აი ამით კიდე უფრო ინტერესი ღრმავდება. იგივე ის ლოკაციები ძალიან კარგად, ეხა მე უყურებდი პირველად გავიგე, ხა მართალი რომ გითხრათ, ნუ ეხა ახალი ამბავია ის, რომ მეიდანი იყო და ვერის ბაღი იყო, ორი ძალიან კარგი ერთმანეთისგან თან მაინც მოშორებული და არც ისე, ხო, სხვადასხვა ისენი იქ თუნდაც ტურისტული თვალსაზრისით თბილისის გაპიარებისთვის კიდე ამასაც ვიტყვი, ძალიან კარგია, იმიტომ რომ აი ეს ყველაფერი თან არის აგვისტო რაცა ჩამოვახალ, გააჩნია ხა ვინც არ უნდა გავიდეს, ხო, ყველას. ნუ იქიდან გავაგო, ვიცით რომ ძალიან ბევრი გულ არ აქაც რა მნიშვნელობა, ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს ამ გუნდებს რა. მე დარწმუნებული ვარ, არ ვიცი ხა ონლაინ გაიყიდება ბილეთები, ხო, გავიდა რეალი ან ბარსელონა, ხო, აი ეს ორი გრანდი ვთქვა, თუნდაც იუვენტუსი და თუნდაც ბაიერნი მივამატოთ, რომელსაც რა თქმა უნდა შანსი აქვს. ამ 4 გუნდის გულშემატკივარი არ არის მარტო თბილისში და იმ ქვეყნებში, სადაც ესე წარმოადგენ. მე დარწმუნებული ვარ აზერბაიჯანის, სომხეთი, რუსეთი, თურქეთი, აი ეს ახლო უკრაინა, ესენ ვინც არის ამ ქვეყნებში, ჩამოვლენ აუცილებლად და შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოვიდეს. მე გეტყვი რომ ჩვენ შენ კი იცი, უბრალოდ მაყურებელს მინდა კიდევ ერთხელ განუმარტო, რომ თბილისის სუპერთასი იქნება პირველი, სადაც ერთბაშად ორი რეკორდი დამყარდება ნუ სუპერთასის ისტორიაში და ეს რეკორდი არის ერთი უპრეცედენტო დაბალი ფასი ბილეთზე და ნუ რაოდენობა მინიმუმ აქვს დასწრება. არა, დასწრება ეს რაც ერთი თამაში ხდება, თორე მაგრამ მანამდე იყო. არა, არა, ცილებით მე. სუპერთასზე 55000 საშუალება გვაქვს ჩვენ რო. არა, ეს რაც ერთი მატჩი ტარდება, ანუ სუპერთასი ორი თამაში. ერთ არა, ერთ თამაში. მონაკოდან მოყოლებული. ხო, არა, აქედან მოყოლებული კი. აქედან გამომდინარე მე, იმიტომ რომ იყო თამაშები 100000 და მე ღრმად წამს რო დინამო არენა გაივსება. არა, უნდა გაივსოს, ხა 7-დან 7 ევრო დანიწყება, ხო? 7-დან 30-ის ჩათვლით არის. უკვე ხა მე ვისაცვის ნო ყველა ბილეთზე მეკითხება და ყველას ბილეთი უნდა უკვე. კი, მესმის აბსოლუტურად იმ ადამიანებისაც, რომელსაც 7 ევრო დღევანდელ რეალობაში ძალიან დიდი თანხა, მაგრამ ძალიან დიდი თანხა, მაგრამ რო გადახედო, ხო, სხვა ქალაქებს, იგივე პრაღას. არ თქვა. ზვირია, უბრალოდ ძნელი ამაზე, იმიტომ რომ ეს ისეთი თემაა, ცოტა ისეთი ფაქიზი თემაა რა, ძალიან ძლიერ ადამიანს გიყურებს, იმისთვის 7 ევრო ძალიან ბევრი ფულია და შენ ამბობ რომ იაფია ბილეთი, მაგრამ სხვანაირად არ გამოდის. არა, მე უბრალოდ პარალელს ვავლებ. არა, პარალელი ამაზე შეიძლება იყოს თქვენი გადაცემა. ძალიან კარგი საშუალება ამისთვის, რომ ამის თანხები არის და უბრალოდ ამოიღო და შეადაროთ, ხო? მე მეორე გეტყვის ამას, რომ იქ ხელფასი რამდენია, მაგრამ ესე თუ მიუყვებით, მაშინ უარი ვთქვა ყველაფერს და არ გამოვა ეს. თუმცა, ნუ მე ვფიქრობ, რომ ეს რაც თქვა ქართულმა მხარემ ამ შემთხვევაში ფეხბურთის ფედერაცია UEFA-სთან ერთად გააკეთა, რომ მინიმალური თანხა არის 7 ევრო, ამაზე დაბალი ფასის დადება უბრალოდ წარმოუდგენელი იქნებოდა თვითონ UEFA-სთვის, რა თქმა უნდა, რა, იმიტომ რომ შეუძლებელია ეგეთი რაღაც. პარტიკულად ამოიწურა ჩვენი დრო და ბოლოს აუცილებლად მინდა გკითხო, მაინც ვინ იქნებიან თბილისში? თბილისის ორი გუნდი ვის ისურვებდი?
მე ძალიან ადრე ვთქვი ეს ყველაფერი რეალი ნაპოლი, მაგრამ ეხა ბარსელონა ნაპოლი უფრო მინდა. ძალიან გაუკვირდება ვიღაცას რეალი და ბარსელონა, არც ერთის გულ შემოგკვირ და არც მეორეს, მაგრამ ეს ბარსელონა მე ვფიქრობ, აი ეს ბარსელონა და ეს ნაპოლი იქნება ძალიან მაგარი. მეც ისე მგონია. რო არა, ნუ იმ ტრიოს საკჩამ საერთოდ და დანარჩენებს აღალაპარაკო, საერთოდ ბარსელონას თბილისში ჩამოსვლა. მაგრამ აი ეს უსაფრთხოება უნდა იყოს, იმიტომ რომ ერთ გერმანიის ნაკრებზე რა მოხდა. არა, არის მე გკვირდები რომ მსგავსი რა არ მოხდა. მესის და იგივე რონალდოს დანახვაზე სხვა ქალაქებში რა ხდება და ახაც მეგონი იგივე რთულია, თუმცა იქ ჩვენ ნახეთ იგივე რონალდოს მიმართ წინა სუპერთასზე ის ჩახუტებული ბავშვი და აი ეს ყველგან ხდება, უბრალოდ რაღაცა არა, არსებობს ხო? შეიძლება 7, 8 და ერთ სტადიონი ხალხი, ერთი უბანი არ უნდა შევარდეს სტადიონზე, რა თქმა უნდა და მე ღრმად მწამს, რომ ესე აღარ მოხდება და აღარ განმეორდება. და დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე ყველა ჩემს სტუმარს ვეუბნები, რომ რაც უფრო მოახლოვდება 11 აგვისტო, მით უფრო ბევრი სასაუბრო გაჩდება და შესაბამისად ჩვენ შენს მოგიწევს ბუნებრივად. ეს სისტემა, როდესაც არის, ყველა მზად უნდა იყოს და ყველა ბედნიერი უნდა იყოს, რომ თბილისში ტარდება და ვიცი რა, ჯერ ადრე სამწუხაროდ არ ვართ განებივრებული მსგავს თამაშები და უნდა ვიყოთ ამით ბედნიერები, ამას აბსოლუტურად გულწრფელად ვიცავ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. დავით მინაშვილი იყო ჩემს დროანდელი გადაცემის დასკვნითი ნაწილის სტუმარი, ჩვენ საუბრობდი სუპერთასის შესახებ. მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ტექნიკურ პერსონალს, შემოქმედებით ჯგუფს და დაგემშვიდობოთ ორ შაბათამდე. ორ შაბათს ჩვენ არ ვიცი გეგმავ ვერ დაგკვირდებით, მაგრამ გეგმავთ განსხვავებული ფორმატით გასვლას, ეთერში გავა ჩვენი თამაში. იცით რომ ორ შაბათს გამართება ფეხბურთის ფედერაციის აღმასკომის ხდომა, სადაც იქნება ძალიან მწვავე საკითხებზე საუბარი და ჩვენ შევესწრებით გაცილებით უფრო ფართო აუდიტორიით გავიდეთ პირდაპირ ეთერში. ასე რომ ორ შაბათს 22:00-დან 55:00-დან ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. დიდი მადლობა, კარგად ზრუნავთ.